კიდევ ერთი მინისტრი აი მე მიზეზით თავისით სკვისით თუ წავიდა უნებრივია დადგება ნდობის საკითხი. ამ წუთას არსებული მდგომარეობით შემიძლია გითხრათ, რომ თავრობას და პრემიერ-მინისტრს ნდობა აქვს, ამ ნდობას ხელახლა მოიპოვებს. ნდობის მოსაპოვებლად პრეზიდენტის წარმოდგენა არის საჭირო ამ კონკრეტულ შემთხვევაში. იმ შემთხვევაში თუ პრემიერი არ გვეყოლა, მხოლოდ ამის შემდეგ პრეზიდენტი წარმოადგენს ახალ კანდიდატურას და რა თქმა უნდა აქ დაძაბულობა და ყველაფერი მნიშვნელოვანი იქნება, მაგრამ ახლა ამ წუთას ეს საკითხი არ დადგება.